მათი სკოლების კურსდამთავრებულებს ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა სასწავლო წლის დასრულება კონცერტით მიულოცა. მაყურებლის წინაშე ჯგუფი ოჩოს ქოხი წარსდგა. მათ ისევე როგორც ძველი, ასევე ახალი სიმღერები შეასრულეს. კონცერტი ქალაქის ცენტრში ღია ცის ქვეშ გაიმართა. მჭირდება ჰაერი, მე მჭირდები შენ. არ გაგიშვებებს და გვიმღერებებს. აქ ვარ მთელი სულით, მთელი მონდომებით და მთელი გულით. აი ოჩოთ შემოგვიერთდა და მიხარია დღევანდელი დღე, მოგილოცავთ დღევანდელ დღეს. ვიცით რომ დღევანდელი დღე ეძღვნება ახალგაზრდებს, ადამიანებს, რომლებმაც დაამთავრენ სკოლა და უფრო მეტ ნაბიჯს დგამენ მომავლისთვის და ესაა ძალიან მისაღები ჩვენთვის და ჩვენც მინდა რომ მიულოცო ეს დღე ძალიან მაგარი ქალაქი გაქვთ. ძალიან პოზიტიური ხალხი ცხოვრობს. ყველა მე-12 კლასელს გილოცავთ სკოლის დამთავრებას და გისურვებთ წინსვლასა და წარმატებას. ფოთში სასწავლო პროცესი სულ 400-მდე მე-12 კლასელმა დაასრულა. ქალაქში 11 საჯარო და 3 კერძო სკოლა ფუნქციონირებს.